მოგესალმებით ეთერშია გადაცემა შეკითხვა მოძღვარს. დღეისათვის გადაცემას წარუძღვები მეჯვრის სამაღლების ტაძრის მღვდელმსახური მღვდელი იაკობ მუჯირი. ვიდრე შეკითხვები შემოვიდოდეს, ვეცდები უკვე დასმულ შეკითხვებს უპასუხო. დადასტურებულია თუ არა ქრისტეს არსებობა ისტორიულად? ძალიან მნიშვნელოვანი კითხვაა ეს, შეიძლება ითქვას უმნიშვნელოვანესი, და ვეცდები ის ისტორიული, ასე ვთქვათ, მტკიცებულება და მტკიცებულებანი გავიხსენო ამ კითხვასთან დაკავშირებით, რომ ჭეშმარიტად არსებობდა ქრისტე როგორც ისტორიული პიროვნება. ერთ-ერთი რაც მახსენდება, ეს არის იოსე ფლავიუსის უწყება. იოსე ფლავიუსი მოგეხსენებათ, არის იუდეველი, ორთოდოქსი იუდეველი, გულმხურვალე პატრიოტი, ისტორიკოსი, და ძალიან მნიშვნელოვანია მისი ბიოგრაფიული ფონის გათვალისწინება იმითაც, რომ იოსე ფლავიუსი ებრძოდა, რა თქმა უნდა, რომის იმპერიას მებრძოლებთან ერთად. იგი აღმოჩნდა ტყვეობაში, უფრო სწორად მთელი გარნიზონი ჩაბარდა რომაულ ლეგიონს, მათ შორის ისტორიკოსიც, ამ შემთხვევაში იოსებიც. მისი იუდაური სახელია იოსები, ხოლო ფლავიუსი უკვე რომაელთა მიერ დარქმეული სახელია. მას მისცეს თანამდებობა, იყო მწიგნობარი და განათლებული ადამიანი, მოგეხსენებათ ისტორიკოსი. რომაელებსაც აწყობდათ ესეთი ადამიანის მათ სამსახურში ჩაყენება, და სწორედ ეს ადამიანი ეროვნებით ებრაელი და რომის სამსახურში ჩამდგარი ნიჭიერი პიროვნება, რა თქმა უნდა, განყენებულია ქრისტიანობისგან და ქრისტიანული მსოფლმხედველობისგან იმგაგებით, რომ ქრისტიანობას დადებით კონტექსტში იგი არასდროს არ მოიხსენიებდა. და ცნობილია მისი ისტორიული მოხსენება ქრისტესთან დაკავშირებით, თუ რას წერს იგი იესო ნაზარეველთან დაკავშირებით. ამბობს, რომ იესო ნაზარეველი იყო ბრძენი ადამიანი, რომ აღასრულებდა მრავალ სასწაულს, რომ მრავალი წარმართი დაემოწაფა მას, და არამარტო წარმართნი, არამედ ებრაელთა შორისაც კი მრავალი იყო მისი მოწაფე. არსებობს სხვა ისტორიული, ასე ვთქვათ, ძეგლი, სადაც იგი თითქოს და ქრისტეს იხსენიებს. მსგავსი შინაარსის ტექსტია, სადაც ნახსენებია, რომ არსებობდა იესო ნაზარეველი, რომელიც აღასრულებდა მრავალ სასწაულს, და თითქოს და იოსე ფლავიუსი ამბობს, რომ არც კი ვიცი მას უწოდა თუ არა ადამიანი, რადგანაც მან სასწაულებრივი და გამაოგნებელი ნიშები, ანუ სასწაულები აღასრულა. როგორც ისტორიკოსები და მკვლევრები ამას იკვლევდნენ და დაადასტურეს კიდევაც, აი ეს მეორე ტექსტი უკვე არის ჩამატებული ბერძენი გადამწერების მიერ, და როგორც მეცნიერები ამბობენ, ბერძენმა გადამწერებმა მართლმადიდებლურ ღვთისმეტყველებას მოარგეს იოსე ფლავიუსის ეს ისტორიული ჩანაწერი. პირველ შემთხვევაში იოსე ფლავიუსი, როგორც ებრაელისთვის და როგორც ინტელექტუალურად და მენტალურად, უბრალოდ როგორც მენტალობით რომაელისთვის დამახასიათებელი უნდა ყოფილიყო, მშრალად წერს ქრისტეს შესახებ, რომ ის არის ბრძენი, რომ ის იყო ბრძენი, რომ მას ყავდა მრავალი მიმდევარი, და რომ წარმართნიც და მათ შორის იუდეველნიც მის მოწაფედ აღიარებდნენ თავს. ეს უწყება ჭეშმარიტად იოსე ფლავიუსს ეკუთვნის. ეს არის ერთ-ერთი ისტორიული მტკიცებულება, და დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, თუ არ არსებობდა ქრისტე, მაშინ ვის იხსენებს იოსე ფლავიუსი? არის მეორე ისტორიული მტკიცებულება, ეს თუ არ ვცდები, ფლაბიანე, არა, ფლაბიანე მცირეს უკავშირდება ეს ისტორიული უწყება, თუ არ ვცდები. წერილი არის გაგზავნილი იმპერატორ ტრაიანესადმი. სავარაუდოდ უნდა გაგზავნილიყო ეს წერილი 108-110 წლებში, სადაც იმპერატორს წერს მცირე აზიის ერთ-ერთი პროვინციის პროკონსული, კერძოდ ბითვინის პროკონსული, თუ არ ვცდები, ფლაბიანე უმცროსი. არა, ეს ფლაბიანი არ იყო, არ მახსენდება მისი სახელი. ყოველ შემთხვევაში მცირე აზიის ერთ-ერთი პროვინციის, კერძოდ ბითვინის პროკონსული 108 წლებში წერს იმპერატორ ტრაიანეს
საქმიან წერილს თხოვნითი შინაარსით, სადაც იხსენიება ქრისტიანები როგორც ბარბაროსები და მათთან დაკავშირებით, ანუ ქრისტიანებთან დაკავშირებით ნახსენებია, რომ ისინი განურჩევლად ასაკისა, სქესისა და თანამდებობისა მზად არიან, იესო ნაზარეველის სახელის გამო ეწამონ. აი ეს არის ერთ-ერთი ისტორიული მტკიცებულება, თუ არ არსებობდა ქრისტე, როგორღა არსებობდნენ ქრისტიანები, როგორღა წირავდნენ მის გამო თავს. და სხვა მრავალი მტკიცებულება არსებობს, რაც ადასტურებს იმას, რომ ქრისტე ჭეშმარიტად იყო, როგორც რეალურად არსებული პიროვნება. მარტო ის ფაქტი რა ღირს მოგეხსენებათ ქრისტესით, ანუ აი ამ აღთქმით, უბრალოდ ახალ აღთქმისეული ათვლით, პირველ საუკუნეში მოღვაწეობდა ქრისტე, ასევე სხვა მრავალი იმპერატორი და მხოლოდ და მხოლოდ ქრისტე შეიძლება ითქვას გახდა ღირსი იმისა, რომ მასთან და მასზე დაწერილიყო 100-მდე წიგნი. მოგეხსენებათ კანონიკური ტექსტი არსებობს 4: მათეს სახარება, მარკოზის სახარება, ლუკას სახარება და იოანეს სახარება, მაგრამ დანარჩენ სხვა მრავალ წიგნში გულისხმობა ის აპოკრიფები, რომლებიც მართალია კანონიკურ წიგნებად არ არიან მიჩნეულნი, მაგრამ ამ წიგში ყველგან მოიხსენიება ქრისტე როგორც რეალურად არსებული ისტორიული პიროვნება. შუა საუკუნეებში არსებობდა ესეთი აზრი ნეო ფილოსოფიურ სკოლებში, მონისტურ სკოლებში გაჩნდა კითხვა, რომ ხომ არ არის ქრისტე მითიური პიროვნება. შეუძლებელია მითიურ პიროვნებად განვიხილოთ ქრისტეს პიროვნება. რატომ? იმიტომ, რომ აი ამ ყველა წიგში, რომელიც ადრეული ხანისა და შეიძლება ითქვას თანადროულია ქრისტესი, ქრისტეს ამაღლების შემდეგ ძალიან მალე დაიწერა ეს წიგნები, პირველ საუკუნის მეორე ნახევარში და მეორე საუკუნის პირველ ნახევარში, ყველა აი ამ აპოკრიფულ ტექსტში ქრისტე მოიხსენიება როგორც რეალურად არსებული პიროვნება და არა როგორც მითოლოგიური სახე. და სხვა მრავალი ისტორიული მაგალითი ადასტურებს იმას, რომ ქრისტე ჭეშმარიტად ისტორიული პიროვნება არის. რას ნიშნავს სოტერიოლოგია? არის ესეთი კითხვა. ეს არის ტერმინი, რომელიც უკავშირდება გამომხსნელობას, ქრისტეს მიერ აღსრულებულ ღვაწლს. მოგეხსენება, ჩვენ ქრისტემ გამოგვიხსნა და აი სწორედ აი ამ ღვაწლთან დაკავშირებით სწავლება საღვთისმეტყველო არის ახლდებული შემდეგი ტერმინით, სოტერიოლოგია. და ამასთან დაკავშირებით უნდა აღინიშნოს, რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი სწავლება ქრისტოცენტრული კუთხით. რომ არა სოტერიოლოგიური სწავლება, შეიძლება ითქვას და ამ სწავლების გააზრება ჭეშმარიტი მართლმადიდებლობა არ იარსებებდა. ეს არის ძალიან ღრმად განსახილველი საკითხი და ამასთან დაკავშირებით მინდა უშუალო ტერმინს შევეხო, ვიდრე აი ამ საკითხს განვიხილავდეთ. სოტერ არის ბერძნული სიტყვა, რაც ნიშნავს ხსნას და გამოხსნას, სწორედ აქედან მომდინარეობს სიტყვა. ზარი არის ეთერში, ვეცდები უპასუხო და გავაგრძელებ პასუხს. დიახ, გისმენთ. ქრისტემ დაგლოცა. ეს შეკითხვა მაქვს, რომელ ტაძარში მსახურობთ? ჯვრის სამაღლების ტაძარი ზემო ბახტრიონი. გაითიშა ზარი. დიახ, სოტერიოლოგიაზე ვსაუბრობდით და როგორც უკვე აღნიშნეს, ეს არის ბერძნული სიტყვა, რაც გამოხსნას უკავშირდება და მნიშვნელოვანია ის, რომ ოკულტიზმი ქრისტეს აღიარებს როგორც ღმერთს. იაკობ მოციქულის ეპისტოლეშიც ვკითხულობთ, რომ ეშმაკებმაც იციან ღმერთის არსებობის შესახებ და ზრწიან ისინი, მაგრამ ის, რომ ჩვენ ქრისტე ღმერთად ვაღიაროთ და გვწამდეს მისი არსებობა, მაინც ეს არ არის სრულყოფილი საქმე სარწმუნოებრივ სფეროში. ამიტომ უმნიშვნელოვანესია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენ გვწამდეს ქრისტე როგორც მხსნელი. რატომ როგორც მხსნელი? მე მინდა პატარა ისტორიული პასაჟი გავაკეთო და ისტორიული მონაკვეთი გავიხსენო. თუ არ ვსვდები, მე-4 საუკუნის მიწურულს, მე-5 საუკუნის დასაწყისში არსებობდა ესეთი მოღვაწე ადამიანი, რომელიც ღრმად ასკეტიზმით გამოირჩეოდა და დიდი მარხველი იყო.
ეს არის ადამიანი, რომელსაც ერქვა პელაგი და შემდგომში მისწავლებას ეკლესიამ სახელდო პელაგიანელობა და როგორც ისტორიაში ჩვენ ვკითხულობთ, ეს მარხველი მოღვაწე მამა პელაგი ერთხელაც აღმოჩნდა იმ გარემოში, სადაც იხილა მემთვრალე და ნაყროვანი სასულიერო პირები. და ბუნებრივია, აი ამ სანახაობით იგი დაბრკოლდა და აი ამ დაბრკოლებამ დააფიქრა იგი. იგი ფიქრობდა იმაზე, თუ რა აღასრულა ჩვენთვის ღმერთმა, რა მოგვანიჭა და რა მოგუმადლა ჩვენ უფალმა და ფიქრობდა, რომ ღმერთმა ჩვენ მოგცა პიროვნული ნება, ეს მართლაც ასეა, პიროვნული ნება მოგვანიჭა ჩვენ. შემდეგ ფიქრობდა იმაზე, რომ მოგვანიჭა თუ არა ძალა იმისა, რომ აი ამ ცოდვებზე და ზოგადად ცოდვაზე მაღლა დამდგარიყავი და მან აი ესეთი გაუკუმართებული აზრი ჩამოაყალიბა თითქოს და ღმერთმა ჩვენ არაფრისგან არ გვიხსნა, უბრალოდ მოგცა სწორი ცხოვრების მაგალითი მისი ამ ქვეყნიური მოღვაწეობით და გამოხსნა და ცოდვის დაძლევის ძალა ჩვენ არ მოგვანიჭა უფალმა. სწორედ აი ამ ადამიანს, ანუ ამ მწვალებლობის ფუძემდებელს დაუპირისპირდა იმავე საუკუნეში მოღვაწე ნეტარი ავგუსტინე, რომელიც არათუ მარხველი იყო, არამედ ზნეობრივი ცხოვრებითაც კი ვერ გამოირჩეოდა და ეს ადამიანი მის ბიოგრაფიაში ცნობილია, რომ მიუხედავად იმისა, რომ კეთილმორწმუნე დედის აღზრდილი იყო, თუ არ ვცდები 20 წლამდე უკვე უკანანო შვილის მშობელი გახდა. მაგრამ ამ ადამიანმა, ანუ ნეტარმა ავგუსტინემ, საკუთარ ტყავზე გამოსცადა რა დაცემულობა, დაცემული ბუნების სიმწარე და შემდგომ ღვთის წყალობა და მოწყალება და გამომხსნელობითი ძალა და ძალმოსილება, ანუ სოტერიოლოგია იყო რა მისი პირადი გამოცდილება. სწორედ ერთ-ერთი პირველი ფუძემდებელი აი ამ დოგმატისა და ზოგადად სოტერიოლოგიური სწავლებისა არის სწორედ ნეტარი ავგუსტინე და არა მარტო აი ამ სწავლების, ასე ვთქვათ, ფუძემდებელი, არამედ ის იყო პირველი, ვინც დაუპირისპირდა პელაგს და პელაგიანურ სწავლებას და ამხილა კიდევაც, რომ არათუ ღმერთმა დაგვიტოვა მხოლოდ სწორი და წმინდა ცხოვრების მაგალითი, არამედ გამოგიხსნა კიდევაც მან პირადი ღვაწლით. როდესაც ჩვენ ქრისტეს გამომხსნელობით ღვაწლზე საუბრობთ, ყველა ქრისტიანი მზერავს მიაპყრობს გოლგოთას და გოლგოთის სისხლიან მსხვერპლს, უფლისმიერ აღსრულებულს, ვითარცა ცხოვარი კლვად მიიგვარა, ამასთან დაკავშირებით წინასწარმეტყველებდა ესაია წინასწარმეტყველი და რა თქმა უნდა ეს არის დაგვირგვინება გამომხსნელობითი ღვაწლის, ანუ სოტერიოლოგიისა, ქრისტეს ჯვარცმა. მაგრამ ჩვენ უმეტესწილად მხედველობის მიღმა გვრჩება ის პირველი დაღვრილი წვეთი სისხლი უფლისა, რომელიც მან ჯერ კიდევ 8 წლისამ დაღვარა. რატომ? იმიტომ რომ უპირველესი ღვაწლი, რაც ღმერთმა ადამიანად მოსვლით აღასრულა, ხატი მონისამი იყო და ყოვლითურთ უბრალოდ წარმოიცალიერა თავითვისი ხატისა მონისა მიმღებელმა, ანუ ადამიანური ბუნების სრულად მიმღებელმა დაიმდაბლა თავი, როგორც ბასილიდის ერთ-ერთ საიდუმლო ლოცვაში ვკითხულობ ჩვენ ბასილიდის წერვის დროს და აი ამ ღვაწლის, ანუ შობის შემდეგ, აი ამ ღვაწლის აღსრულების შემდეგ მერვე დღეს წინა დაიცვეთა უფალმა ჟულის თანახმად, ხო? რა აღსრულდა ამ დღეს? აი ამ დღეს იწყება სოტერიოლოგიური, ანუ გამომხსნელობითი ღვაწლის დასაწყისი. პირველად 8 დღის მაცხოვარმა დაღვარა ჩვენთვის სისხლი, რამოდენიმე წვეთი, როგორც უკვე ვთქვი და წინადაცვეთა თუ რას უკავშირდება ყველასათვის ცნობილია და პირველად ეთკინა უფალს და პირველად დაღვარა სისხლი, როგორც უკვე ვთქვი და აი ამით იწყება გამოხსნელობითი ღვაწლი ქრისტესი. რომ არა ამის გააზრება, რომ არა ამის გულისხმის ყოფა, რომ არა ამის დანახვა და რომ ჩვენი ღმერთი ჭეშმარიტად მხსნელია და გამომხსნელია და გვიხსნა მან თითოეული ჩვენთაგანი და თითოეული ჩვენთაგანისათვის დაღვარა მას სისხლი, რომ არა ამის გააზრება, ჭეშმარიტი ქრისტიანობა უბრალოდ წარმოუდგენელია. შეკითხვა არ არის შემოსული ჯერჯერობით ეთერში. ვეცდებ. დიახ. დიახ. მადლობთ. Facebook-ზე Facebook-ის live chart-ვა გვაქვს და ასევე აი ამ chart-ვის დროს შემოვიდა შეკითხვა ზიარების დროს ჯვრის სახეთ რატომ ვიდებთ გულზე ხელს.
ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი კითხვა. უნდა აღინიშნოს, რომ ჯვრის სახით ხელების დადება, ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ახალახტმისეული პრაქტიკა, ჯვრის სახით ხელების დადება ჯერ კიდევ ძველი აღთქმიდან მოდის. რატომ? იმიტომ, რომ როდესაც ჩვენ ვკითხულობთ ძველ აღთქმას, შეკერძო დაბადების წიგნში, უწყებას იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ აკურთხა იოსების ძეები ეფრემი და მენაშე იაკობ მამამთავარმა, ვკითხულობთ, რომ ჯვრის სახით განირთხა მან ხელი, ანუ ამგვარად გააკეთა მან ხელის მოძრაობა და ამგვარად დალოცა მისი შვილიშვილები. ასევე ჯვრის სახით ხელის განლაგება, ხელების განლაგება დამახასიათებელი იყო ჯერ კიდევ ძველი აღთქმისთვის. ეს იყო წინასახეობრივი უწყება იმასთან დაკავშირებით, რომ ჯვარზე აღესრულებოდა გამოხსნელობით ღვაწლი, ანუ სოტერიოლოგიური ღვაწლი დაგვირგვინდებოდა ჯვარცმით, და ამის ერთ-ერთი წინასახე იყო ისიც, რომ როდესაც ისრაელ ერს უწინამძღვრა მოსე წინასწარმეტყველმა და იმყოფებოდნენ უდაბნოში, მოგეხსენებათ, უდაბნოში მრავალი გველგესლა, შხამიანი გველგესლა არსებობდა და მრავალი ადამიანი იგესლებოდა გველგესლას მიერ და მრავალი იქნა მოკვდინებული შხამიანი გველის მიერ. აი ეს გველის მიერ დაგესვლა ისრაელიანებისა და მოკვდინება მათი არის ასევე სიმბოლურად განმარტებული. გველი, როგორც მრავალჯერ აღვინიშნავს, უმეტესწილად წმინდა წერილში არის სიმბოლო ეშმაკისა და ეშმაკი გესლავს ადამიანის მოდგმას და ადამიანი იგესლება ცოდვის მიერ და ცოდვის მიერ მოკვდინებულ არის ხოლმე ადამიანი პიროვნული ნებით. ამიტომაც ნაწინასწარმეტყველები იყო უფლის მიერ ადამთან და ევასთან, რომ გველი ქუსლს დაუგესლავდა კაცთა მოდგმას, ადამის ძეს და მიშთაომავლობას, ხოლო ადამის მოდგმა და თესლი დედაკაცისა დაუთრგუნავდა მას თავს. და ვინ იგულისხმება დედაკაცის თესლში, ამაზეც მრავალჯერ აღვინიშნავს, დედაკაცში იგულისხმება ყოვლადწმიდა ღვთისმშობელი, თესლი დედაკაცისა არის განმარტების თანახმად უფალი ადამიანად მოსული ღმერთი, რომელმაც საბოლოო დაათრგუნა სიკვდილის სიკვდილი და საფლავების შინათა მყოფთ მიანიჭა სიცოცხლე და ცხოვრების მიმნიჭებელია იგი საფლავების შინათა მყოფთათვის. და აი ეს გველი, რომელიც რეალურად არსებობდა, ასევე იყო წინასახეობრივი, უდაბნოში არსებულ გველგესლას გულისხმობ, და აი ეს გველები გესლავდნენ ადამიანებს და მოსე წინასწარმეტყველი სპილენძისგან შეჭედავს გველს, გამოჭედავს უფრო სწორად სპილენძის გველს, და ყველა გველისგან, გველგესლასგან დაგესლილი ადამიანი შეხედავდა რა სარწმუნოებით აი ამ გამოსახულებას სპილენძის გველს, განიკურნებოდა, რაც იყო წინასახე ჯვარცმისა. და ჯვარცმას და ჯვარს ბევრი წინასახეობრიობა ჰქონდა, ამის თქმა მინდა. შეკითხვა არის, პირდაპირ ეთერში ვესწრები უპასუხო და უფრო განვავრცობ ამ პასუხს. გისმენთ? ალო? გისმენთ? გისმენთ? დაგლოცეთ. ქრისტემ დაგლოცოთ. მამო, რამდენად მიზანშეწონილია ბრწყინვალის ვიდეოლის, აი იქითა სამშაბათს არის, ჩვენ როგორც ვიცით, მიცვალებულთა ხსენება, ხო? ბრწყინვალის ვიდეოლის იქითა სამშაბათს. და რამდენად მიზანშეწონილია ხოლმე, აი რომ საავდგომოდ კვირას, ანუ მეორე დღეს, რომ ხალხი სასაფლაოზე გადის. მადლობთ კითხვისთვის. მეორე დღე ბრწყინვალის ვიდეოლისა, უბრალოდ ორ შაბათი, ბრწყინვალის ვიდებულის ორ შაბათი, ანუ აღდგომის მეორე დღე არის საფლავის კურთხევის დღე. ეს ეკლესიური ტრადიცია არ არის ხალხური ტრადიცია და გააზრებულად თუ ნაკლებ გააზრებით, მაინც აი ამ ტრადიციის აღსრულებელია ჩვენი საზოგადოების წევრი ადამიანები და სწორად იქცევიან, მართლაც უნდა გავიდეთ ჩვენ სასაფლაოზე. და ეს დღე არის საფლაოზე გასვლის დღე და არა მარტო საფლაოზე გასვლის დღე, არამედ საფლავის კურთხევის დღე. და მინდა გავაგრძელო ისევ ჯვრის სახით დადებული ხელთან დაკავშირებული კითხვა. მრავალი წინასახე იყო ძველაღთქმაში, ხოლო ახალაღთქმაში პირდაპირ გვახსენებს ეს უფლის ჯვარცმას, ჯვარცმის დროს უფლის
მიერ დაღურილ სისხლს ჩვენი გამოხსნისათვის და ამ დროს სწორედ აი ამ განწყობით მივიახლებით ჩვენ მის წმინდა სისხლსა და ხორცს და სწორედ აი ამის გამო გვაქვს ამ ფორმით ხელები განლაგებული ჩვენ. ზარი არც კითხვა არ შემოსულას. დიახ, დიახ. თავით ის ვარსკვლავი. დიახ. Facebook-ის გვერდზე არის ესეთი კითხვა 6 ქიმიანი დავითის ვარსკვლავის შესახებ, რას გვეტყოდითო? ეს არის როგორც ყველასთვის ცნობილია, დავითის ვარსკვლავად სახელდებული ვარსკვლავი. რატომ არის 6 ქიმი ამ ვარსკვლავზე გამოსახული, მე არ ვიცი, არ მაქვს ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია. ეს არის იუდაური სიმბოლო, შეიძლება ითქვას, მათ დროშაზეც კი ისახება ეს ჯვარი. ეს სიმბოლიკა ხვდებოდა ჩვენ მრავალ ადგილზე ძველახტკმაში და არა მარტო ძველახტკმაში, არამედ ძველ ტაძრებზე, მაგალითად შემოქმედის ეპარქიაში, სოფელ შემოქმედში, შემოქმედის ტაძარს აქვს ჯვარი და დავითის ვარსკვლავი გამოსახული. ანუ ახალახტკმაშიც გამოისახება ეს ჯვარი, ეს ვარსკვლავი. დიახ. შეკითხვა არის ეთერში, გისმენთ. გამარჯობა, დავნოცეთ. ქრისტემ დაგლოცოთ. ეს მაინტერესებს. არ მარხვის პერიოდში ლოცვებსაც გვითხოვ, ვარხულობ, მაგრამ სასმელი დავლიე და ეს რამდენად არის, ცოდვათი თვლება თუ სასმელი მაინც არის. მადლობთ. მადლობთ. კითხვისთვის. მარხვა მომდინარეობს სიტყვიდან დამარხვა. დამარხვაში გულისხმება ნებელობით, ანუ ჩემი ნებით თავშეკავება ყოველგვარი იმისგან, რაც სიხარულს, მეტისმეტ სიხარულს, განცხრომას და შვებას მომანიჭებს მე. სასმელი თავისთავად ბოროტება არ არის, მინდა აღნიშნო, რომ ჩვენი წინაპრებისთვის სასმელი ამ შემთხვევაში ღვინო იყო გამოყენებული როგორც საკვები პროდუქტი, ისევე როგორც ზეთი და სხვა მრავალი და ნუ დროთა დინარებაში მე ეს დამოკიდებულება შეიცვალა და ღვინო უფრო მათრობელა სითხეთ არის აღქმული თანამედროვე ქართველისათვის სამწუხაროდ. მაგრამ ნუ ჩვენ ვახსენეთ, რომ გქონდათ მარხვის აღსრულების სურვილი და აღასრულებდით მარხვას, მაგრამ მარხვის დროს დალიეთ. დავით მეფსალმუნი ამბობს, სხვადასხვა ვისაც ესეთი სანადიმო განწყობა უყვარს, ყველა ესეთი ადამიანი სიხარულით იხსენებს ამ ციტატას, მეფსალმუნის ამ ციტატას, ღვინო ახარებს გულსა კაცისასა და პური გულსა კაცისასა განამტკიცებს. მე ესე გრძელდება ეს ფსალმუნი. რაც მიგვანიშნებს იმას, რომ ყოველი ეს პური, ღვინო და სხვა საკვები პროდუქტი არის ადამიანის მანუგეშებლად მომადლებული და დაუშვად აი ეს პროდუქტი ახარებს ადამიანის გულს, ხო? ეს სიხარული, განშვება და მხიარულება მარხისთვის შეუფერებელი, ამიტომ არც მთლად ისე შეეფერება მარხვას ყოველივე ეს. თუმცა ერთი ჭიქა ღვინო როგორც საკვები პროდუქტი რომ მიიღოს მარხვაში ადამიანმა, ეს არ არის ცუდი, მაგრამ ამაზე მეტი უკვე რაღაც ისეთი სალხინო განწყობის შემქმნელია და სალხინო განწყობა შეუფერებელია მარხვისთვის. ზარი არის ეთერში, ვეცდები უპასუხო, გისმენთ. საკამომშვიდებისა. ქრისტემ დაგლოცოთ. რუსეთში 5 წლის წინათ შეიქმნა სურათი და ხატაწოდებული სურათი და გამოეფინა მთელი რუსეთის ქუჩებში, ქალაქებში თუ სოფლებში. ამ სურათზე ასახული იყო, მათ რაღაცა ხატი უწოდეს. გამოსახული იყო ქალი შარავანდედით, რომელსაც ხელს ეპყრა გოგო ყრვის ნაცვლად. ეს იგი რა კრეხლობა არის, ნუ ესე იგი თვითონ შეთვალეს ქრისტე გოგოთი. აი ხო შეიძლება ხომი იყო, მე ხო აი ხო შარშან რომ ასე თითკვლელი ღვთისმშობელი იქიდან ხომ არ გადმოვიდა, თუ ვინ გვებრძვის ჩვენ, ეს მაინტერესებს ძალიან, კარგი ბრძანება. იმ გამოსახულების ისტორია ჩემთვის უცნობია, რა მოტივაციით, როგორ ისტორიულ ფონზე შეიქმნა შეიძლება ითქვას,
რაც შეეხება იმ კრეხელურ სახელწოდებასაც, სახელწოდების წარმოთქმასაც კი ვერიდები, რაც თქვენ ახსენეთ, ეს უფრო მძიმე мотиваციით იქნა შექმნილი, უფრო უღმერთო დამოკიდებულებით, უფრო კრეხელური სულით, დაახლოებით იმ სულით, რომელიც სულითაც შარლი ებდოს კარიკატურები იქმნებოდა. ამაზე მეც ვერ გიპასუხებ, ზარი არიათ ერთი უცხოები უპასუხო. გამარჯობათ. ქრისტემ დაგლოცოთ, გისმენთ. გამლოცეთ, мама. ქრისტემ დაგლოცოთ, გისმენთ. დიდი მადლობა. ერთი შეკითხვა მაქვს. მეგობრის დაბადების დღეა და წითელ პარასკევზე, თუ შეიძლება აღნიშნო. მადლობთ. კითხვისთვის. Ну, რადგან სასულიერო პირს ეკითხებით, ამასთან დაკავშირებით, რამდენადაც ყველაზე დიდი და სადღესასწაულო დღეა, აღდგომის დღე, ამდენად ძიმეა და მტკივნეული დღეა კაცობრიობის ისტორიაში დიდი პარასკევი. ამ დღეს ადამიანად მოსული ღმერთი თვითონ თანა მოვიდა და თვითონ იგი არა შეიწყნარეს და არა მარტო არა შეიწყნარეს, არამედ მოკლეს და ჯვარს აცვეს და როგორც იგავურად ამბობს უფალი, განიყვანეს გარეშე სავენახისამის, ანუ ვენახის გარეთ, ანუ იერუსალიმის გარეთ გოლგოთაზე იქნა ჯვარცმული. და დაბადების დღის, ანუ შობის დღის აღნიშნვა კიდე დაკავშირებულია ხინთან და როგორ შეიძლება აი ეს ორი რამ ერთად შევათავსოთ, მე არ ვიცი. ამიტომ რადგან მე მეკითხებით სასულიერო პირს, ჩემთვის როგორც ქრისტიანისთვის და როგორც სასულიერო პირისთვის ერთ-ერთი ყველაზე, კი არა, ყველაზე მძიმე დღე კაცობრიობის ისტორიაში არის ჯვარცმის დღე და ერთ-ერთი ყველაზე სასიხარულო საბედნიერო დღე და არ ვიცი როგორი აღსანიშნავი დღე, როგორი მაჟორით აღსანიშნავი დღე არის ეს, ვერ გამოვთქვამ კიდე, არის აღდგომა. და აქედან გამომდინარე მე ვერ გირჩევთ, რომ აი ამ დღეს თქვენ აღნიშნოთ დაბადების დღე. თუ თქვენ თავს მიიჩნევთ ქრისტიანად, ა ეს არ უნდა მოხდეს, არ უნდა აღნიშნოთ დღესასწაული. ამ შემთხვევაში დაბადების დღე ამ დღეს, სულ რამოდენიმე დღეებში უკვე ხინის დღეა და ამის მერე აღნიშნეთ. სულ რაღაც მოდენიმე დღის წინ იყო ჩემი შვილის დაბადების დღე, იქამდე ჩემი დაბადების დღე, ნუ ჩემ დაბადების დღეს ნაკლებად აღნიშნა, მაგრამ შვილის დაბადების დღეც კი არ აღმინიშნია, უბრალოდ იმის გამო, რომ არა იმის გამო რომ ნებიშვიდეულში იყო ჩემი შვილის დაბადების დღე, არამედ რადგანაც მარხვის დღეები იყო და აი ამის შემდეგ უკვე ემთხევა ხინის დღეები და აი ამის შემდეგ შეიძლება უკვე აი ეს სიხარული დაემატოს, ანუ სულიერ სიხარულს, ჩვენი ადამიანური სიხარული, ჩვენი ახლობელი ადამიანის შობის დღის აღნიშვნას დაემატოს. ზარი არის ეთერში, ვეცდები უპასუხო. გისმენთ. აბა მამო. გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ, ქალბატონო, გისმენთ. გისმენთ. გისმენთ, ქალბატონო. машин მესმის თქვენი ხმა. ასეთი შეკითხვა მაქვს. დიახ. машин აღესრულა თქმული იგი იერემია წინასწარ მეტყველისა, რომელსა იტყვის. დიახ. ხმაი რამაით ისმა გოდებისა და ტირვისა და ტყებისა იმრავალი. რაქელის ტირო და შვილდათვის და არა უნდა ნუგეშის ცემის რამედუ არა არიან. ალო? მესმის კითხვა, დიახ. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო კითხვა არის და მადლობას გიხდით აი ამ საინტერესო კითხვისათვის. რაკილ სტირო და შვილთათვის და აღარ უნდა ნუგეშინის ცემის რამე თუ აღარ არიან. ვიდრე აი ამ უშუალოდ აი ამ კითხვას შევეხებოდეთ, უნდა გავიხსენოთ ასევე ძველი აღთქმა, იმიტომ რომ ძველ აღთქმაში განიჭრიტება ახალი აღთქმა და ახალში ძველი, როგორც სამები გვასწავლიან. უნდა გავიხსენოთ მამამთავარი იაკობი, რომლის საყვარელი მეუღლე იყო რაქილი, რომელიც აქ მოხსენიებულია რაქილს სტირო და შვილთათვის და რამე თუ აღარ არიან. რატომ გავუსვით ხაზი იმას, რომ მისი საყვარელი მეუღლეა რაქილი? იმიტომ რომ მისი სიმამრი ლაბანი არის ცნობიერი ადამიანი და როგორც იყვნენ შეთანხმებულები, ამგვარად არ იქცევა
და მოტყუებით შერთო მან 7 წლის თავზე მისი უფროსი ასული ლეა, ამის შემდგომ მისი ნამდვილად მის მიერ შეყვარებული საცოლე რაქელი. რაქელი არის იაკობის მეორე ცოლი და მას სხვა ცოლი არ ყოლია. Ну, ту არ ჩავთვლით მხევლებს ზილფას და ბალას, მაგრამ მისი ნებით ის მხოლოდ ერთ ადამიანზე იქორწინებდა რაიმე ისეთი პრობლემა რომ არ ყოფილიყო მის ცხოვრებაში. პირველი პრობლემა არის ის, რომ იგი მოტყუებით დააქორწინეს უფროს ქალიშვილზე, ლაბანის ქალიშვილი გულისხმობა და ზილფასთან და ბალასთან მისი თანაცხოვრება დაკავშირებულია ლეას და რაქელის, ანუ პირველი და მეორე ცოლის უშვილობასთან. რაც შეეხება მის ნამდვილ საყვარელ მეუღლეს, რაქილს, იგი გადაყვა მშობიარობას, როდესაც იოსები უშვა მან, უბრალოდ ბენიამინი უშვა მან და რაქილმა მას დაარქვა ბენ ყონი, რაც ნიშნავს ძე ჩემი ტკივილისა, ხოლო იაკობმა გადაარქვა მას სახელი და დაარქვა ბენიამინი ძე თანხმობისა. ეხლა რატო დაარქვა რაქილმა მას ძე ჩემი ტკივილისა? იმიტომ რომ იაკობის საყვარელი მეუღლე რაქილი გადაყვა მშობიარობას და მისი მშობიარობა მოხდა ბეთლემისაკენ მიმავალ გზაზე და სწორედ აი ამ ადგილზე გზის პირას დაფლულ იქნა რაქილი. და შემდგომ იაკობის შთამომავლები, ისევე როგორც ისააკის შთამომავლები და ისევე როგორც აბრაამის შთამომავლები, სახელდებულნი არიან ისრაელიანებად. რატომ? იმიტომ რომ იაკობს ეწოდა უფლისმიერ ისრაელი და ყველა მისი შთამომავალი არის ბუნებრივია ისრაელიანი, ანუ მისი შთამომავალი. ანუ ყველა მისი შთამომავალი არის ისრაელიანი, ყველა მისი შთამომავალი პოტენციური და მისი სულიერი შვილია და მისი მემკვიდრეობის გამგრძელებელია, ხოლო მათი დედა არის მის მიერ ჭეშმარიტად შეყვარებული და მისი ნამდვილი მეუღლე რაქილი. ამიტომაც რახელი, ანუ რაქილი, ყოველი ისრაელიანის დედად არის მოხსენიებული ესაიას წინასწარმეტყველების თანახმად და ეს სიტყვები ნახსენებია მაშინ, როდესაც ჰეროდეს ბრძანებით 3000 ყრმა იქნა მოკვდინებული ბეთლემში, ანუ ყველა ეს ყრმა, ყველა ეს ჩვილი იყო ებრაელი, ანუ აბრაამის შთამომავალი, ანუ რახელის შვილი, პოტენციური შვილი, იმ გაგებით რომ მისი შთამომავლობისგან ნაშობი იყო შვილები და შვილთაშვილები და მისი მონაგარი. და ამიტომაც ებრაულ დედანში ამგვარად წერია: რაქილ სტიროდა შვილთა თვისთა, რაქილ სტიროდა შვილთა თვისთა და აღარ უნდა მას ნუგეშინის ცემა, რამე თუ აღარ არიან. და პირველ პირში არის ნათქვამი, სინამდვილეში კი გრამატიკულად თუ სწორად ვიტყვით აი ამ ტექსტს, ესაია წინასწარმეტყველს უნდა ეთქვა: რაქელ იტირებს თავის შვილებს და აღარ ისურვებს ნუგეშინის ცემას, რამე თუ აღარ იქნებიან. მაგრამ წმინდა წერილისთვის დამახასიათებელია წინასწარმეტყველებასთან დაკავშირებით განსაკუთრებით იმგვარი თხრობა, რომ პირველ პირში საუბრობს და საუბრობს ისე, თითქოს სწორედ აი ამ დროს აღსრულდება ყოველივე ეს, თითქოს რაქილი ცოცხალია, თითქოს რაქილი მართლაც ამ დროისთვის იგლოვს და თითქოს აი ამ გლოვის დროს მას არ სურს ნუგეშინის ცემა. ზარი არის ეთერში, ვესტები უპასუხო, გისმენთ. გისმენთ? აჰა, ძალიან მაინტერესებს. მამაოსთან უშუალოდ უკვე საუბრობთ, ეხლა უნდა ვთქვა. დიახ, მესმის თქვენი შეკითხვა, გისმენთ. დასვით შეკითხვა, გისმენთ. რა მაინტერესებს? ჩვენი ქრისტიანობის პირველი დღესასწაულიდან მოყვება ისე, რომ ჩვენი ქართული ერი ძალიან მკითეთ არის. პირველ დღესასწაულს რაში რას გულისხმობთ? არა, საერთოდ ჩვენი ვიდგანო ქრისტიანულ დღესასწაულთან დაკავშირებით ვამბობ, რომ ჩვენი ერი ამწუთას არ არის მდგომარეობაში, თუნდაც სიმემართლა უროთ ეს ყველაფერი გავს მოდას და რა შეიძლება რას გავს მოდას თვითონ ჩვენი ერი თვითონ ერი არ არის იმ საფუძვლამდე მისული, რომ უბრალოდ ქართული ქრისტიანობა იყოს იმის წინ ხვედრი, რომ ყველა ადამიანს უბიძგოს ეკლესიაში სიარულისკენ და ეს ყველაფერი არის მოდა თეული და მამაოსთან მაგ შეკითხვა რა გადაარჩენს ამ ყველაფერს, რომ არ იყოს ეს მოდა და არ იყოს ფარისევლობა და იყოს ნამდვილი წამსი? მადლობთ შეკითხვისთვის. მე ვეთანხმები ამ ადამიანს, რომ შესაძლოა მართლაც უმეტესწილად აი ეს
დღევანდელი ქრისტიანობა იყოს უფრო მიმბაძველობითი, გარკვეულწილად მოდური და იყოს ფსევდოქრისტიანობა. ამის ამ კითხვასთან დაკავშირებით ჩემი თანხმობა განპირობებულია იმითაც, რომ როგორც სასულიერო პირისთვის ჩემთვის ცნობილია მრავალი შემთხვევა საქართველოში არსებული გულისხმობ სულიერ ფონს, თუ როგორი სულიერი გარემოა და თუ დავახასიათებთ ამ სულიერ გარემოს, ეს არის ნეოწარმართული გარემო, არის კერძო დასავლეთ საქართველოში იმგვარი რეგიონები, სადაც სასულიერო პირიც კი შეიძლება იშვიათად ყავდეს ნანახი ადამიანს, შეიძლება ადამიანმა ნახოს უფლის ხატი და იკითხოს, რომ ვისი სახელია, მაგალითად ამგვარი ფაქტი არის ცნობილი, ეს ხდებოდა დაახლოებით 5-6 წლის უკან მოხდა, იყო უფლის ხატი დაბრძანებული ერთ-ერთ ოჯახში, მოვიდა სტუმარი, იკითხა, რომ ვისი სურათი იყო ეს, უთხეს, რომ უფლის ხატიაო და მან იკითხა, კი მაგრამ სახელი და გვარი არა აქვსო? აი ეს ერთ-ერთი მაგალითი მიგვანიშნებს იმაზე, რომ ძალიან ძიმე ფონია, ზოგადად სულიერ ფონს გულისხმობ საქართველოში, რაც შეეხება მთიან რეგიონს, თაში უმეტესწილად, არა მარტო თაში, გავრცელებულია უფრო წარმართული დამოკიდებულება, რაც შეეხება ბარს და დედაქალაქს, აქ უფრო მოდური ქრისტიანობა, უფრო ზედაპირულობა, გარეგნულობით დაკმაყოფილება, მაგრამ მე ვერ გავიშვერ ერისკენ ხელს და ვერ ვიტყვი, რომ სოფელში მცხოვრები ადამიანის, მთაში მცხოვრები ადამიანის, ბარში მცხოვრები ადამიანის და დედაქალაქში მცხოვრები ადამიანის ბრალია, ეს ყოველი არის პირველ რიგში იმათი ბრალი, ანუ ჩვენი ბრალი, ანუ სასულიერო პირების ბრალი, რომლებიც უნდა ვიძლეოდეთ სწორი სულიერი ცხოვრების მაგალითს და მოწოდებულნი უნდა ვიყოთ სულიერი ცხოვრების მაგალითის ჩვენებისაკენ. უპირველეს ყოვლისა ჩვენი ცოცხალი ძიებით, ღვთისძიებით და როდესაც ჩვენ სწორად და გულწრფელად მოძებნით სასულიერო პირები, ახსრულდება ჩვენზე სიტყვები უფლისა, ირეკდეთ და განგეღოთ თქვენ, ეძიებდეთ და ჰპოვეთ. როდესაც ჩვენ ჭეშმარიტად მოძებნით, ჭეშმარიტად დავაკაკუნებთ, განგვეღება კიდევაც და თუ ჩვენ განგვეღება ვიქნებით ნათელნი და მარილნი ამა სოფლისანი და თუ ჩვენ ვიქნებით ნათელნი და მარილნი ამა სოფლისანი, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ცხოვნების გზაზე ვიქნებით დამდგარნი და როგორც სერაფიმ საროველი ამბობს, თუ ჩვენ ცხონდები, ჩვენ გარშემო ათასები ცხონდებიან და ზოგადი ფონი შეიცვლება საქართველოშიც, სოფლებშიც და რეგიონშიც. და ზოგადად სამოძღვრებო ღვთისმეტყველებაში ცნობილია, რომ ერთი პატიოსანი და გულმხურვალე სასულიერო პირი საკმარისია იმისთვის, რომ მთელი სოფელი, სადაც ის იმოღვაწეობს, იყოს გულმხურვალე და სწორად მადიდებელი ღვთისა და მართლმადიდებელი. აი ამას ვიტყოდი მე, ვეთანხმები ამ ადამიანს და გამოსავალს აი ამაში ვხედავ, სწორ და ნატურალურ მართლმადიდებლობაში. კარგი, გამარჯობათ მამაო. ქრისტემ დაგლოცოთ. გაიხარეთ. ვიგი წინაერები მას მინდა უპასუხო, წინა გამომცხადე, წინა შემკითხველს. არა, ძალიან გთხოვთ ესეთი. არა, პასუხი არ მინდა, უბრალოდ თავი შევიკავო. პასუხი საქართველოს სამეფო. უკაცრავად, პასუხი შეძლების და გوارად გავეცით, თუ კითხვა გაქვს, ვეცდები რომ დიახ. საქართველოს ბერი, ჩვენი ბერი წმინდა მამა გაბრიელი ამბობდა, იმპერ ქრაგანას რაღაცა რომელსაც მეფე არ ეყოლება. საქართველოში სამეფო რომ აღდგეს, უფრო უკეთესი ხო არ იქნება? აი ამაზე მინდა პასუხი. ეს უფრო სხვა ტიპის კითხვა. მე როგორც სასულიერო პირი აი ამ პოლიტიკურ სტრატეგიაში ვერ ვერკვევი, რა არის უფრო კარგი მეფის ინსტიტუტის, უბრალოდ მეფის ასე თქვა ტახტის აღდგენა თუ პრეზიდენტის ინსტიტუტის შერარჩუნება, ამაში მე ვერ ვერკვევი. მე როგორც სასულიერო პირი, უფრო ესეთი სულიერებასთან და სულისხონებასთან დაკავშირებულ კითხვებს ვეცდები, რომ მოусმინო და უპასუხო შეძლების და გوارად. დიახ. ზარი არის ეთერში. არ ვიცი, მე ამაზე ვერ გიპასუხებთ. არ მაქვს პასუხი. დიახ, გისმენთ. ქრისტემ დაგლოცოთ. მე ერთი პატარა კითხვა მექნება ცოტა თემისგან, ანუ მონდელი თემისგან გადახვალ მინდა, უბრალოდ მაინტერესებს.
ჩასახვიდან ჩვილი რა დროს არის, ანუ სული როდესაც შედის, ანუ ეგ მაინტერესებს. ჩასახვისთანავე უკვდავი სული ემადლება. მასთან არის, ხო? როგორ? ანუ ჩასახვისთანავე სული მასთან არის. რა თქმა უნდა, კი. აი ეს მაინტერესებს და კარგით, თუმცა შემადგენლობა. დიახ, ჩასახვისთანავე ადამიანს მიემადლება უკვდავი სული, არც ერთი წამი დედის წიაღში უსულოდ, მხოლოდ ხორცი, ასე ვთქვათ, ანუ მატერია და სამშვინელი არ არის, ის ჩასახვისთანავე უკვდავი სულის მქონია და ეს უფლისგანა. ვიდრე ზარი შემოვიდოთ ეს ეთერში, კითხვა არის, დიახ. გისმენთ? მომაქვს მოწვართან და. გისმენთ, ქალბატონო? კარგით. მამაო დამლოცეთ. ქრისტემ დაგლოცოთ, გისმენთ. მამაო, ერთი კითხვა მაქვს. ახალი გარდაცვლილი ყავს 40 უწევს აღდგომის მერე და შეიძლება აღდგომას მისაფლავზე გასვლა. იცით რა არის? აღდგომის მეორე დღე უკვე შედაც საფლავზე გასვლის დღეა და მე გირჩევდით რომ მეორე დღეს გახვიდეთ და ამით არაფერი არ დაშავდება და მის უკვდავ სულს არანაირი ზიანი არ მიადგება და თუ ჩემი პასუხი გაინტერესებთ, გირჩევდით რომ მეორე დღეს ისედაც წესი და ჩვეულება საფლავზე გასვლისა და ამ დღეს გადეთ აღდგომის მეორე დღეს, ანუ ბრწყინვალე შვიდეულის ორშაბათს. დიახ, ვიდრე ზარი შემოვიდოდა ეთერში, უკვე დასმულ კითხვას უპასუხებ. არქუც სახლისა უფალსა ვითარცა ვითარმე უფალსა უხმა ნეგე გაგვიმა. ზარი არის ეთერში, დიახ, გისმენთ. გისმენთ. გენაცვალებით ხუთშაბათ ხშირად ეზიარები, მაგრამ ხან არის პრობლემა, ძალიან ბევრი ხალხია და რომ არ ეზიაროთ დაშავდება თუ არა ამით რამე. მადლობთ კითხვისთვის. დიდ ხუთშაბათს უნდა ეზიაროს ყოველი ქრისტიანი. დიდ ხუთშაბათს განსაკუთრებულად ბევრი რიცხვი მორწმუნეთა და რაოდენობრივად უფრო მეტი ადამიანი ეზიარება, იმიტომ რომ ეს არის შეიძლება ითქვა ზიარების დაარსების დღე, დაბადების დღე, ევქარისტიის სულის შთაბერვის დღე და ამ დღეს ყველა ქრისტიანი უნდა ეზიარებოდეს. და პირიქით ძალიან კარგია რომ ბევრი ადამიანი ეზიარება და ამის გამო არის რა სიმრავლე ერისა, ამის გამო ამ დისკომფორტის გამო კომფორტი არ უნდა შეგქონდეს ჩვენ თავს და არ უნდა ვთქვათ უარი ზიარებაზე. პირიქით უნდა ვეზიაროთ და აუცილებელია ზიარება. ყოველი ქრისტიანი უნდა ეზიაროს დიდ ხუთშაბათს და რა თქმა უნდა ყოველ აღდგომის დღესასწაულზე. რეკლამა არის და რეკლამის შემდეგ განვაგრძობთ გადაცემას. განვაგრძობთ გადაცემას. ზარი არის ეთერში, გისმენთ. გისმენთ. გამარჯობათ. ქრისტემ დაგლოცოთ, გისმენთ. დიდი მადლობა მამაო. ბოდი შეერთე ცოტა უხერხული კითხვა ეთერისთვის. დიახ. ანუ მეუღლე მყავს და არ შვილი გაჩენა მოკლედ არ შეგვიძლია და ამ შემთხვევაში ანუ ურთიერთობა ამდენად არის, ანუ გასაგებია კითხვა, მადლობთ კითხვისთვის. ცოლქმრული ურთიერთობა მხოლოდ ნაყოფიერებისთვის, ანუ შვილიერებისთვის არ არის ღვთისგან მიმადლებული. ეს არის საიდუმლო ესე დიდარს, ხოლო მე ვიტყვი ქრისტესთვის და ეკლესიისთვის, მოციქული ამბობს ქორწინებასთან დაკავშირებით და აქედა გამომდინარე წყვილი, რომელსაც სამწუხაროდ შვილიერების უნარი ანატომიურად არ აქვს და აქვს ურთიერთობა, არ ცოდავს. ცოლქმრული ურთიერთობით არ ცოდავს. ზარი არის ეთერში, ვესტები უპასუხო, გისმენთ. ალო, მამა. გისმენთ. ალო, მამაო დამლოცეთ. ქრისტემ დაგლოცოთ, გისმენთ. მამაო, ხუთი თვის გარდაცვლილი მყავს დედა და ვითონ ხუთი თვის გარდაცვლილი მყავს დედა და იძახიან რომ წითელ პარასკევს უნდა გახვიდეთ ახალ გარდაცვლილ მიცვალებულზეო და აღდგომასო და ორშაბათსო არაო და ეს რამდენად მართალია? ეს არის რაღაც ხალხური სწავლება. ეკლესია ამის საპირისპიროს ამბობს. პირიქით ჩვენ დიდ პარასკევს განვიცდით იმას, რაც უკვე ვთქვით, უფლის ჯვარცმის და წმინდა ნებების კივილს და
აღდგომას გვაქვს სიხარული აღდგომისა და ორშაბათს მივდივართ საფლავზე და ეკლესიის მიერ არ დადგენილი ორშაბათი წინვალე შვიდეულისა, როგორც საფლავის გაზზე გასვლის დღეთ. ზარი არის ეთერში, ვეცდები უპასუხო, გისმენთ. გამლოცეთ მამაო. ქრისტემ დაგლოცოთ, გისმენთ. ძალიან უხერხულად, აი მე უხერხულია, მაგრამ აიც უნდა კითხოთ. 4 წელია მე უკვე გადამეცვალა. სულ მესიზმრება და ძალასასი ამოვნო სულ მესიზმრება. ყველაფერს უკეთებ, რა ვიცი, მიცვალებულების დღეებზე პანაშვიდებს მარხულობ, ლოცვებს კითხულობ, გარდაცვალების, დაბადების დღეებზე პანაშვიდებს უხდი. როცა მესიზმებას სახეს არ მიჩვენებს, მაგრამ ყოველთვის მეუბნება, სად რატო დაიგვიანე. დიახ. ყოველთვის ეს სახეც არ მიჩვენებს და ეს მამაო, შემამაო, შეიძლება რომ უთხრა ჩემო ძმას. რა თქმა უნდა, კითხეთ კი ამასთან დაკავშირებით. და როგორ მოვიქცი, აღარ ვიცი. როგორც მე მკითხეთ, ისე კითხეთ თქვენ მოძღვარს. დიახ. რეკლამის დროს ზარი იყო შემოსული კითხვით და ვეცდები ამ კითხვას უპასუხო. რატომა 40 დღე საჭირო რომ განწმენდის ლოცვა წამიკითხონ და 40 დღე არ გასულა და განწმენდის ლოცვა არ აღულენია მამაოს და თუ შეიძლება ვეზიარო. მთელი შინაარსი განწმენდის ლოცვისა მდგომარეობს იმაში რომ ახლად ასე ვთქვათ როგორც იტყვია მოლოგინებულ დედას ეძლევა ეკლესიისგან ანუ ღვთისგან კურთხევა რომ ეზიაროს და სამწუხაროდ თუ კი ეს 40 დღე არ გასულა თავი უნდა შეიკავონ ზიარებისგან. რაც შეეხება იმას რომ რატომ უნდა იყოს 40 რატომ ითვლება 40 დღე აი ამ თავშეკავების პერიოდად, ეს ჯერ კიდევ ძველი აღთქმიდან მომდინარეობს და აქედან გამომდინარე გარკვეული ტრადიცია ძველი აღთქმისა დარჩა ძველ აღთქმაში, გარკვეული გადმოვიდა ახალ აღთქმაში და ეს ერთ-ერთი იმგვარი ტრადიცია რომელიც ძველ აღთქმაშიც იყო და ახალ აღთქმაშიც მოქმედებს. ქრისტეს უცოდველობასთან დაკავშირებით გვითხარით რაიმე, ამგვარი კითხვა არის. ქრისტე რა თქმა უნდა უცოდველია. ამის ერთ-ერთი მაგალითი არის ის რომ მაგალითად როდესაც იორდანის მდინარეში ნათელს იღებს ქრისტე იოანე ნათლისმცემლისგან, ძალიან მნიშვნელოვანია ისტორიული ფონი გავიხსენო თუ რა ფორმით ხდებოდა სინანულის წყლით ნათლისღება და სინანული იოანეს წინაშე ცოდველი ადამიანების მიერ ცოდვების აღიარება. ისინი იორდანის წყალში კისრამდე დგებოდნენ, რაც ნიშნავს სიმბოლურად იმას, რომ ისინი ახსავსე იყვნენ ცოდვებით კისრამდე და კიდევ ერთი ნაბიჯის და უკვე ჩაეფლობოდნენ ცოდვაში და დგებოდნენ წყალში და აღوارებდნენ ცოდვას. ხოლო ქრისტეს ნათლისღების დროს ქრისტე არც კისრამდე წყალში ჩადის, არც დიდხანს ჩერდება, იმიტომ რომ ცოდვას არ აქვს და არც ცოდვა აქვს ასაღიარებელი, იგი ჩადის და ამოდის და აი ეს ფაქტიც კი უცოდველობაზე მიგვანიშნებს. ზარი არის ეთერში, ვეცდები უპასუხო, დიახ. გამლოცეთ მამაო, მე ვაჟიკო ვარ. ერთი ძალიან ჩემთვის სასურველი და ქვეყნისთვის სასურველი შეკითხვა მინდა დავსვა. სიყვარული თავად ღმერთია ამბობენ და სიყვარულთან დაკავშირებით ძალიან ბევრი ოჯახები იქნება და მე ინგრევა. და სიყვარული თუ თავად ღმერთია შეიძლება ამდენი ოჯახი უბრალოდ დაინგრეს, თუ ნამდვილად სიყვარულია. მადლობა. მე ვფიქრობ, რომ სიყვარულს ყובה ჭირდება და თქვენ რას მეთქვით ამასთან დაკავშირებით? რა ჭირდება სიყვარულს უკაცრავად? სიყვარული ჭირდება ყובה როგორც ადამიანებს, საერთოდ. გასაგებია. მადლობთ. კითხვასთან თქვენ უფრო კარგად გავცნეთ პასუხს. მადლობთ შეკითხვისთვის. ზოგადად უნდა აღინიშნოს, რომ წარმართულ სინამდვილეშიც კი არსებობდა სიყვარულის განსაზღვრება, ორგვარი განსაზღვრება, ეროსი და აგაპე, ანუ ღვთაებრივი სიყვარული და ადამიანური სიყვარული. ღმერთის სიყვარულია ამბობენ, ეს არ უნდა გავიგოთ როგორც ხალხური ნათქვამი, ამას უპირველეს ყოვლისა წმინდა წერილი ამბობს,
რომ ღმერთის სიყვარული და ჭეშმარიტად ღმერთის სიყვარულია, ის სიყვარული, რომელ სიყვარულზეც თქვენ აქცენტი გააკეთეთ, ეს არის ქალბაჟური სიყვარული, ადამიანური სიყვარული, ადამიანურ სიბრტყეზე განსახილავი სიყვარული, სიყვარული, რომელიც შეიძლება განვიხილოთ როგორც ნიჭი, ნიჭი როგორც ჩანასახის მდგომარეობაში მყოფი და ნამდვილად გეცახბებით იმაში, რომ როგორც ჩვილბაო სჭირდება რესურსი, ბიორესურსი, გარემო შექმნა, კვება, რეჟიმი, თანმიმდევრულობა და ზრუნვა მის აღზრდასთან დაკავშირებით, ასევე ჭირდება ამ ნიჭს, რასაც ქვია სიყვარული, აღზრდა, ზრუნვა და ხელისშეწყობა და ეს უნდა ხდებოდეს ორმხრივად და შეუძლებელია ამის სამმხრივი აღსრულება. ამიტომ რა თქმა უნდა ამაში გეცახმებით, მაგრამ ეს შეეხება სიყვარულის იმ გაგებას და იმ ნაწილს, რასაც ქვია ხალვაჟური სიყვარული, ანუ ორმხრივი სიყვარული. ამ ორმხრივ სიყვარულს ჭირდება პირობები, ზრუნვა და ყველაზე მეტად ორმხრივი სიყვარული იფურჩქნება, შეიძლება ითქვას, ეგოიზმის დაძლევით. აი ამას ვიტყოდი. დიახ, შეკითხვა. Facebook-ზე შემოვიდა ესეთი კითხვა: აქვს ადამიანს სურვილი სტიქაროსნობისა და როგორ შეიძლება გახდეს სტიქაროსანი? მადლობთ კითხვისთვის. სტიქაროსნობას რაც შეეხება, ეს არის ერთ-ერთი მსახურება ეკლესიაში. სამწუხაროდ, ისევე როგორც მრავალი მსახურება, ისევე როგორც ქრისტიანობა, ვერ არის სწორად გაგებული ქრისტიანობა და ვერც სტიქაროსნობა. რა არის ქრისტიანობა? სწორი ქრისტიანობა და რა არის ამ შემთხვევაში სტიქაროსნობაზე გავაკეთებ აქცენტს, რა არის სტიქაროსნობა? სტიქაროსნობა არის მსახურება ღვთისა, ღვთის საკურთხევლისა, ანუ წმინდა წმინდას მსახურება ახალ აღთქმაში, რაც უდიდეს პასუხისმგებლობას თან გვაკავშირებს. სტიქაროსნის ერთ-ერთი პირველი მოვალეობა ის, რომ წირველ მღვდელს ხელი შეუწყოს სწორ მსახურებაში და იყოს თანამსახური მღვდლისა. ანუ მღვდელს ჰქონდეს მაქსიმალურად კომფორტი იმისთვის, რომ სწორად წიროს, რაც ნიშნავს იმას, რომ მაქსიმალურად იყოს ჩართული ღვთისმსახურებაში და მისი ერთადერთი საზრუნავი იყოს ღვთისდიდება გულით და გონებით და სხვა გარემო პირობების, სასესხლურის მოწოდება, სანთლის ანთება და ესეთი ტექნიკური მხარე მოაგვაროს სტიქაროსანმა. თუ აი ამ მსახურებაში სურს ადამიანს ჩართვა გულწრფელად და არა რაღაც ისეთი მოდური დამოკიდებულება სტიქაროსნობისა, სტიქარში სურათის გადაღება, მე ამ სურათის Facebook-ზე დადება, გაშიარება და გაზიარება და ასე შემდეგ, მაშინ სწორი სურვილი აქვს ადამიანს და უნდა იცხოვროს ჯერ სულიერად, სწორად და უნდა ქონდეს სწორი სულიერი ცხოვრების გამოცდილება მრევლის წევრობაში და ამის შემდეგ მისი მოძღვარი გადაწყვეტს მას ზნეობრივად და სულიერად, აქვს თუ არა ის მდგომარეობა, რომ მან შეიმოსო სტიქარი. ზარი არის ეთერში, ვესტები უპასუხო. დიახ. დამლოცეთ მამაო. ქრისტემ დაგლოცოთ, გისმენთ. მამაო, ესეთი კითხვა მაქვს. შვიდგზის ზიარების დროს ვიყავი დედათა წესისგან უკვე სუფთად. და არის მის კარგად კითხვა. შემდეგ ხმამაღლა თქვას რა. წესის შემდეგ რომ მოვედი თავიდან დასვა შეკითხვა ხმამაღლა. ძალიან მატუხებს და. დიახ. როგორ მოვა, ანუ ძალიან ნერვიულია. უთხარი რომ ხმამაღლა, ან ხმას აუწიეთ. თავიდან გამოიმეოროს რა. დიახ. ალო, მამაო, შვიდგზის ზიარების დროს, ანუ წინდღის დედათა წესი უკვე დასრულებული მქონდა და მეორე დღეს ვეზიარე. დიახ. უკაცრავად. მეორე დღეს უკვე ვითხე შვიდგზის წესისება იყო და სახში რომ მოვედი, თითქოს რაღაც ნიშნები კიდევ მქონდა და ამაზე ნერვიულობ, როგორ მოვიქცე. არ ვიცი, ცოტა ისეთი პრივატული პირადი საუბრის თემა ტელევიზიაში, ესე ამ თემის გაშლა უხერხულია. თან უკვე აღსრულებული რამაა და ჯობია რომ თქვენ მოძღვართან ისაუბროთ პირადად ამ თემაზე და ამ შეკითხვით პირადად მიმართოთ მას ტელევიზიაში. ამ პასუხზე, ამ შეკითხვაზე პასუხის გაცემისგან თავ შევიკავებ. ზარი არის ეთერში, ვეცდები გიპასუხოთ. დიახ. დიახ, ხაზებას. გისმენთ. გისმენთ. ალო. გისმენთ.
ხარტია. ხო, მამაოს მინდა ის შეკითხო მიცედა. გისმენთ? ა მამაოა გისმენთ? ალო, მამაო, აი ცოტა უცნაური კითხვა, გესმით ხო? დიახ, მესმის ქალბატონო, გისმენთ? დიახ. აი რა მაინტერესებს? უდანაშაულო პიროვნება, კეთილსინდისიერი, არასოდეს არავითარი ცოდვილიანი არ ყოფილ არაფერი. და რატომ ემართება მას ეს უბედურება? რატომ აი გარდაეცვალა ცოლი? კაცჭე. დიახ. ეს ზაი როგორ ვიცმენო? უნდა მქონდეს რომ გაითიშე შეკითხო უკაცრავად. გისმენთ? აა, უკვე დავწვა? გისმენთ? და შეკითხვა მაქვს ესეთი, წმინდა წერილებიდან. ეკლესიასთან 3:18. დიახ. გულშიცვი ადამიანთა მოდგმას, რომ ჭეშმარიტი ღმერთს გამოაჩვევს მას, სადაც დაინახონ, რომ ცხოველები ვით არიან. ადამიანთა მოდგმის ბოლო და ცხოველების ბოლო ერთი და ისეა. როგორც ერთი ხდება, ისე ხდება მეორეც. ყველას ერთი სული აქვს, ასე რომ ადამიანი ცხოველზე ვერაფრით უპირატესობს. სადაც ყველაფერი ამაოა. ყველა ერთადგილას მიდის, რისგან არიან შექმნილი, თვესავე უბრუნდებიან. ვინც ადის ადამიანის სულიდან და ჩადის სულიდანში, აი ამ მუხლებით განმარტება თუ შეიძლება, რომ განვიმარტოს სხვაზე. დიახ, მადლობთ შეკითხვისთვის. აა ეკლესიასტეს ეს ციგნი, ბიბლიის ეს ერთ-ერთი ციგნი არ შეიძლება ცალკე განვიხილოთ ცალკე კონტექსტში, იმიტომ რომ ბიბლია ზოგადად ნიშნავს ციგნების კრებულს და სწორედ აქედან მომდინარეობს ტერმინი ბიბლია. და თუ ჩვენ გვაინტერესებს ადამიანის საბოლო ხვედრის შესახებ სწავლება, თუ ჩვენ გვაინტერესებს სწავლება იმასთან დაკავშირებით, რომ აქვს თუ არა უკვდავი სული ადამიანს და რომ სხვაობს თუ არა იგი პირუტყვისგან, ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ აი ამ წიგნით არ უნდა ვიხელმძღვანელოთ, არამედ აი იმ კრეფსითი წიგნებით, რომელიც ჩვენ ზოგადად ბიბლიაში გვხვდება. და რა სწავლება არის ბიბლიისა? პირველივე წიგნი, ანუ დაბადების წიგნი, გადავშილით თუ არა ჩვენ ბიბლიას, პირველი წიგნი, ხუთ წიგნეულის პირველი წიგნი არის დაბადება. დაბადების პირველივე მუხლებში კითხულობთ, რომ შთაბერა ღმერთმა ადამის ნესტოებს სიცოცხლის სუნთქვა, როდესაც მოზილა ადამი მიწის მტვერისაგან. ესე იგი, უკვდავი სული შთაბერა მის ნესტოებს და მას ნამდვილად აქვს უკვდავი სული. რაც შეეხება იმას, რომ სხვაობს თუ არა ადამიანი ცხოველისგან, რა თქმა უნდა, ადამიანი აღმატებულია ცხოველზე და არა მარტო ცხოველზე, არამედ ქმნილების გვირგვინია. და მხოლოდ ადამიანთან დაკავშირებით ამბობს ღმერთი, რომ ვქმნეთ კაცი ჩვენს ხატად და ჩვენს მსგავსად და სხვა ყველაფერ თან დანარჩენი, სხვა ყველა დანარჩენთან დაკავშირებით ღმერთი ამბობს, რომ იქმნეს ნათელი და იქმნე ნათელი, რომ განეყოს წყალი ხმელს და განეყო წყალი ხმელს. და მხოლოდ და მხოლოდ ადამიანის ქმნილებაში საღთო განგებულებით ერევა ღმერთი. და არა მარტო შთაბერა მის უკვდავს ნესტოებს და არა მარტო შთაბერა მის ნესტოებს უკვდავი სული, არამედ თქვა, რომ ქმნეთ კაცი ჩვენს ხატად, ხატება არის საშუქარი ღვთისა და მიმადლა მას მსგავსება და ჩვენს მსგავსად. ესე იგი, აღმატებული ადამიანი პირუტყვზე და მას აქვს უკვდავი სული ცხოველისგან განსხვავებით. აი ეს არის ჩემი პასუხი. ზარი არის ეთერში, ვესტები გიპასუხო. დიახ. მამაო, დაგლოცეთ. დიახ. მამაო, მე შეკითხვა მაქვს. მე მუშაობ, მამაო, და ვერ ვესწრები. ნუ კვირა დღეს მაქვს მარტო დასვენება. კვირა დღეს მიწევს მარტო მისვლა და ვეზიარები ეკლესიაში და ეს ბოლო კვირა მთელი საიდუმლოება რაც არის ეს ღმერთში, ვერასოდეს ვერ დავესწარი. ძალიან გულიმწკივა და
გამოცემლები მომდის ამაზე, რომ ვერ ვესწრები ამ ყველაფერს. დიო. აი თუ ჩამეთვლება ცოდვათ ეს, აი განსხვავებით ეს ცოდვა, რომ მე მოზიარე რო არ ვარ ამ ყველაფრის, აი რა გასაგები. არის ამ იმაში. მადლობთ. კითხვისთვის. ეს არის ობიექტური მიზეზი. ობიექტური მიზეზი, რის გამოც თქვენ ღვთისმსახურებაზე დასწრებას ვერ ახერხებთ. და მიუხედავად თქვენი სურვილისა, ვერ ესწრებით ამ მსახურებას. ასევე ვერ ესწრება მრავალი ადამიანი უძლურების გამო, ასევე ვერ ესწრება მრავალი ოჯახის წევრი იმის გამო, რომ ზოგ დედას ყავს ცირეწლოვანი შვილი, ზოგ მშობელს ყავს, ზოგ შვილს ყავს ასაკოვანი მშობელი. ზოგი ადამიანი არის საპყრობილეში, ზოგი ადამიანი არის მისინების და მიუხედავად უცხოობაში, მოგზაურობაში და ყველა ამ ადამიანს რომ ღმერთმა ეს ცოდვა ჩაუთვალოს, ეს ობიექტური მიზეზები ღმერთი უსამართლო იქნება. ყველა ასეთი ადამიანის ანუღეშოთ მინდა ვთქვა რომ ეს ცოდვა არ ითვლება. და შეკითხვას მინდა უპასუხო. თუ არ არის ზარი ეთერში, ზარი ხომ არ გვაქვს? დიახ, გესმით. ალო, გისმენთ? მამაოსთან მაქვს შეკითხვა. მამაო არ გისმენთ? დამლოცეთ მამაო. ქრისტემ დაგლოცოთ. ასეთი მთელი წლის განმავლობაში ველოდები დიდ ხუთშაბათს და ზიარ მაგ დღეს ზიარებას, მაგრამ უახლოესი ადამიანი გარდაგვეცვალა, რომლის დაკრძალვა ცხვარაზე და არის რაიონში. ამიტომ უნდა აუცილებლად წავიდე, ზიარ ნერვიულობდა რა უნდა მოკნა, არ ვიცი. რას მეტყვით, რას მირჩევთ? თქვენ უნდა გადაწყვიტოთ და მე ამაში ესე ვერ ჩავერევი. მე მახსენდება უფლის სიტყვები, როდესაც მასთან ერთი მოციქული მივა და ამბობს, რომ შენ მე შემომიდე გუფალი მას მიმართავს, ანუ შენ მე დამემოწაფე. და ის პასუხობს, უფალო მიბრძანე, რომ პირველად დაუფლა мама ჩემი და ამის შემდეგ შემოგიდგე შენ. და ქრისტემას პასუხობს, აცადე მკვდართა დაფლო თვისთან მკვდარნი. თუ ჩემი პასუხი გაინტერესებთ, ესეთია და იმედია გულისხმობთ რა თქვი და თუ თქვენთვის ცნობილია თუ რა არის ზიარება და დიდი ხუთშაბათი გეცოდინებათ, ასევე სახარებისეული ეს მონაკვეთი და როდის და რა დაკავშირებით ამბობს ამ პასუხს უფალი. ზარი არის ეთერში, ვესტები კი პასუხო. დამლოცე მამაო. მამაო, მე სულ უყურებ თქვენ გადაცემებს და ძალიან მომწონს და ძალიან კმაყოფილი ხარ და ყოველთვის ვიქნები ქართული არქის კმაყოფილი და აღარ ამბე შეკითხოს მოусმინეთ სოლფურ ურთიერთობაზე, ქრისტიანულ იმაზე, ცხოვრებაზე და მე ერთი ჩემი ის მაგ იმედი და მალე იმედი მაქვს როთემი საფლიო წინაშე მალე მოხდება ეს ღმერთისგან. აი ასეთი ის მაქვს ჩემი ცნებები და ჩემი აზრები, რომ სალამ ღმერთი არ განკითხავს ამ ქვეყანას, არა მამაო, იქამდე არც სოლფური ქრისტიანობა არ აღსდგება ჭეშმარიტი და არც ქრისტიანული ცხოვრება, მარტო საქართველოში კი არა, ქართველები რო ვიძახეთ, როდის ჩამოყალიბდება ეს საქართველოს ეს ყველა ქრისტიანო მართლმადებელი და კათოლიკურ ქვეყნებში და რომელიც არის არაკათოლიკური, ყველგან უნდა მოხდეს ისეთი ცხოვრება, რომ ხალხმა იცხოვროს ისეთ გზაზე, რომ რასაც ქვია ჭეშმარიტი გზა. გივიცით არაქრისტიანებიც როგორი მორწმუნეები არიან და თქვენ როგორი აზრის ხართ ამაზე, სანამ დადგება მაგი დღე უფლისგან, იქამდე ჩვენ მაგას დავინახავთ რამეს, რაც უნდა დაგვენახა აქამდე და კიდევ მინდა უთხრა იმას ყველა ადამიანს, ვინც რეკავს უკვე ერთი ზავით არ შემოსულა ამას სულვაქცე ყურადღებას, რომ ყველა მიკითხოს იმის ამბავე, თქვენ მაინც გაგიხარდებათ და ყველას აქვს მაგის საშუალება, რომ ეს ქართული არხი, რომელიც საუბარია უფალზე და ზიარებაზე და აღსარებაზე და ლოცვებზე, არ წაიშალოს და გვერდით დაუდგეთ და ამაზე რა აზრის ხართ მამაო, მადლობა. არა, არ გათიშოთ ერთი წუთი, მე კითხვა ვერ გავიგე. სანამ ესა გამოჩნდება თუ ხო, როგორც მიკარნახეს, უფრო ეს აზრის დაფიქსირება იყო და ბოდიშს გიხდით ვერ გიპასუხებთ ამაზე, იმიტომ რომ ნაკლებად გასაგები იყო ეს კითხვა. უკვე შემოსულ კითხვას გავაჟღერებ და ვეცდები უპასუხო. არქუთ სახლისა უფალსა ვითარმედ უფალსა უხმანეგე, გამგვიმარტეთ ეს ადგილი წმინდა წერილიდან. ეს არის ახალ აღთქმისეული უწება, კერძოდ ბზობის დღესასწაულზე აღმოკითხული სახარების ერთ-ერთი მუხლი, როდესაც უფალი მოციქულებს წარავლენს სიტყვებით, წადით და სახლის ბატონს უთხარით, რომ
უფალს ეს ჭირდება და ჩდება კითხვა, რა არის ეს ადგილი, როგორ უნდა გავიგო და ვინ არის ამ სახლის უფალი. არსებობს ესეთი წიგნი იესო ქრისტეს ცხოვრება, ჟიზნ ისუსა ხრისტა, პროფესორ სკვორცოვ, ანუ პროფესორი სკვორცოვი, იესო ქრისტეს ცხოვრება. ეს ადამიანი, ეს პროფესორი მოღვაწეობდა თვალოსნები მე-19 საუკუნეში ან მე-20 საუკუნეში, ისევე როგორც ახალი აღთქმის და ძველი აღთქმის განმარტებელი ლოპუხინი, და მას აქვს ესეთი მეცნიერული ნაშრომი იესო ქრისტეს ცხოვრება, სადაც იგი ადასტურებს ამ ნაშრომის თანახმად, რომ ამ სახლის უფალში უნდა ვიგულისხმოთ იოსებ არიმათიელი, რომელიც იყო მშვენიერი მზრახველი და უფლის ერთ-ერთი ფარული მოწაფე. ზარიარი ეთერში ვესტები უპასუხო, დიახ. გისმენ. დამლოცეთ მამაო. გისმენ. მაინტერესებს ერთი შეკითხვა. აიდი ბარათზე. ტელევიზორში მოუსმინე 2 დღის წინ ქაშუეთის მგდელ მონაზონი არმასოს სახელი ზუსტად, რომელმაც თქვა, ვისაც აიდი ბარათი აღებული გაქვსო, მოინანიეთო უნდა. ნუ გუშინ თქვენს გადაცემაში მოწყვასთან შეკითხვა რო იყო, ერთმა ქალბატონმა დარეკათა დაუსვა მამალს შეკითხვა. აი ამ აიდი ბარათზე აღება მინდაო და რა ვქნაო, ავიღო თუ არაო, და მამალ მოპასუხა, რომ დათო ნება აღების, აიღეო ეს პირადობა. და ახლა გამარტიეთ მამაო, რა ვქნათ, ვისაც გვაქვს აღებული ეს პირადობა, რა გავაკეთოთ, როცა ერთი დელი სხვანაირად გირჩევს და მეორე კი სხვანაირად. აი თქვენი აზრი მაინტერესებს. მადლობ შეკითხვისთვის. ძალიან სამწუხაროა, რომ სასულიერო პირები არ ცდილობენ ერთსულონების შენარჩუნებას ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით, რაც ნიშნავს იმას, რომ რაც ზოგადი დამოკიდებულება ამის საპირისპიროს ამბობენ. ეხლა რა იგულისხმება ზოგად დამოკიდებულებაში და როგორ შეიძლება მოიქცეთ მაშინ, როდესაც ერთი სასულიერო პირი ამბობს, რომ აიდი ბარათის აღება არის ცოდვა, მეორე ამბობს, რომ აიდი ბარათის აღება შეიძლება. უნდა დავაკვირდეთ ჩვენ უწმინდეს. უწმინდესი არის ჩვენი ერის მამა. როდესაც არათუ აიდი ბარათი იდეაში ჩვენ გვემუქრება, როგორც სულიერი საფრთხე, ხო? როდესაც ხორციელი საფრთხე ემუქრებოდა ქართველებს 9 აპრილის მოვლენების წინ, პატრიარქი მივიდა და ერს განუცხადა, რომ საფრთხის წინაშე ვიდექით. როგორ ფიქრობთ, აიდი ბარათი რომ მართლაც სულიერი საფრთხის შემცველი იყოს, ის ბარათები, ის თანამედროვე პასპორტები, რომლებიც დღეს გაიცემა, პატრიარქი ამაზე არაფერს არ იტყოდა და ეს დუმილით შეხვდებოდა ამ ყველაფერს. სინოდალური განჩინება იქნებოდა, პატრიარქიც გაგვაფრთხილებდა და გვეტყოდა, რომ ეს საშიშია. და რადგან პატრიარქი ამის შესახებ არაფერს არ ამბობს, რადგან სინოდი ამის შესახებ არაფერს არ ამბობს და მეტნაკლებად ეს ადამიანებს აქვთ უკვე აღებული და თუ ჩემ პასპორტს გაუყვა და მეც ავიღებ, ეს ნიშნავს იმას, რომ ამის აღება არ არის ცოდვა, ამის აღება არ არის შესანანებელი საქციელი და ცოდვისმიერი საქციელი, და ამის აღება არ ნიშნავს ანტიქრისტეს ბეჭედის მიღებას. ძალიან მარტივია. ზარიარი ეთერში ვესტები უპასუხო. დამოუკიდებლობა. ქრისტემ დაგლოცოთ. მამა, ესე შეკითხვა მაქვს. მეგობარი ყავს, ანუ რომელიც ანუ ესე თქვა, ანუ ადამიანის ეკლესიაში აცლოს და აცახეს ახლებს, ანუ გადასული ყავს შედებია და გადასული ყავს მამა რა, ანუ და რამდენჯერ უთხარი, ანუ აუხსენ სიტუაცია, მაგრამ ანუ სულ სახში ის და სულ ანუ კომპიუტერს უზის და ანუ ნოცნო, ანუ ჩემ მეგობარს და შეიძლება რომ გავაგზავნო ისე ნოცვა. მადლობ მამა. ლოცვა ყველასთვის შეიძლება, ლოცვა არაქრისტიანისთვისაც შეიძლება, პირად ლოცვას გულისხმობ და ყველა უნდა მოიხსენოთ ლოცვაში. გიყვარდეთ მტერნი თქვენი, არათუ მეგობარზე საუბარი, არამედ მტრების სიყვარული კი გვევალება ჩვენ უფლისგან. და რა არის სიყვარული თუ არა მისთვის აღვლენილი ლოცვა, ხო? და რა შეეხება იმას, რომ ვილოცოთ თუ არა, რა თქმა უნდა ვილოცოთ, მაგრამ იმ ფაქტს, რომ მაზე ვიძალადოთ და ზეწოლა მოხდეს გარკვეულად პირდაპირ თუ ირიბად და ვაიძულოთ მას ეკლესიაში მისვლა, ამის უფლება არ გვაქვს ჩვენ, იმიტომ რომ მას პირადი ნება აქვს და მას უნდა მივატაზარში და თუ არ უნდა არ მივატაზარში.
შეკითხვა Facebook-ზეც არ ყოფილა. ზარიც არ არის ეთერში. დიახ. დიახ. ესეთი კითხვა არის წითელ პარასკევთან დაკავშირებით. რას გვეტყოდით? წითელი პარასკევი მაინც გარეგნულად აქვთ აღქმული. წითელი პარასკევი დიასახლისებს მიაჩნიათ კვერცხების შეღებვის დღეს და სამწუხაროდ ამაზე მეც ხშირად სასულიერო პირებიც არასწავლიან. წითელი პარასკევი უპირველეს ყოვლისა დაკავშირებულია ქრისტეს ვნებასთან, ტკივილთან და აი ეს უნდა იყოს ჩვენ სულიერ და ფიზიკურ თვალსაწიერში. ზარი არის ეთერში, ვესტები უპასუხო. გაითიშა. სამწუხაროდ გაითიშა. და წითელი პარასკევი რა თქმა უნდა უნდა იყოს ყველა მსახურება, ყველა ეკლესიური დღე ქრისტოცენტრული და რა თქმა უნდა ეს დღეც უაღრესად ქრისტოცენტრულია და არ შეიძლება ქრისტეს გარეშე გავიაზროთ ყოველივე ეს და თუ ქრისტეს გარეშე ვეცდებით რომ არ გავიაზროთ, მაშინ აი ამ ტკივილებზე და აი ამ ღვაწლზე გვექნება უნიშნელოვანესად უპირველეს ყოვლისა მნიშვნელოვანი აქცენტი გაკეთებული. ზარი არის ეთერში, ვესტები უპასუხო. დიახ. დაგლოცეთ, მამო. ქრისტემ დაგლოცეთ. მამო, აი უნათლავები არ ცხოვდებიან, ეს ყველა მიცის და არა, არა, ესე ვიგით რა ხდება საერთოდ? ერთი წამით, ერთი წამით. აბორცი კეთებენ. ერთი წამით, ესე არ არის, ესე ხაზი რო გადაუსვათ რომ უნათლავები არ ცხოვდებიან, ესე არა. არა, ეგრე, ჯერ შეგეკითხებით მამო და მერე მითხარით რა. დიახ. არა, უკვე ისეთი უნათლავი არ ცხოვდება, ხა რა თუ რა ახლა მაგას დაბარაგია. არა, თუ იცით, მაშინ რატომ მეკითხები? არა, მე ვამბობ, რომ უნათლავი ცხონდება თუ არ ცხონდება. ეს ღვთის პრეროგატივა, ნუ შევიჭრები ჩვენ ამაში. ღვთის პრერ ეს კი არის, მაგრამ მე მაინტერესებს, რომ აი იმ შემთხვევაში რა ხდება, ძალით რო აკეთებენ აბორტებს, თავიშვილებს ხოცავე საცოდავი ხალხი რა, ის საცოდავ ბავშვებსაც, მაგ შემთხვევაში რა ხდება? აი უნათლავება თითლებია თუ არ? ამის შეკითხვებია მამა. დიახ. მადლობთ. პირველ რიგში მოუნათლავი ადამიანი არ მიდის ჯოჯოხეთში, ესე პირდაპირ არ შეიძლება. ესე ლაპარაკი რომ ნუ ეხა ეს საკითხი ვიცით, ესე ვერ გადავილეთ რომ მოუნათლავი აა ესე ჯოჯოხეთში, ესე არ შეიძლება ლაპარაკი, ეს ერთი. მეორე, იმიტომ რომ ვინ მიდის ჯოჯოხეთში და ვინ არ მიდის ჯოჯოხეთში, ეს ჩვენი სალაპარაკო არა. ვიცი რომ აი ამ თეორიის ჭალებში ამ თეორიას ვინც ანვითარებს, ესეთი ადამიანები ამბობენ რომ უფალი ამბობს რომ ვინც არ იშვეს წყლისაგან და სულისა ვერ ხელეწიფები შესვლა სასუფეველსა სათასა. ეს რა თქმა უნდა ასია, მაგრამ ეს ყველაფერი ღმერთმა ჩვენ და სამოზღრებელად დაწერა და არნიშნავს იმას რომ ღმერთი ამ ჩარჩოებში მოვაქციოთ. ღვთის მოწყალება, ღვთის ყოვლის შემძლეობა, ღვთის ავთოგანგებულება ამ ჩარჩოებში არ არის მოქცეული. ეს ჩვენთვის დაიწერა. სახარება დაიწერა არა იმისთვის, რომ ღმერთმა იხემძღვანელოს ამით, არამედ იმისთვის, რომ ჩვენ ვიხემძღვანელოთ და ვცხონდეთ. და ის ადამიანები, რომლებსაც არც კი მიეცათ პიროვნული ნების გამოვლენის საშუალება, ანუ აბორტით იქნა მოკდინებული და დედის წიაღშიც კი მოკლული უკვე, როგორ შეიძლება ესეთი ადამიანი ჩავთვალოთ უნათლავად და ესეთი ადამიანი გაუშვა ჯოჯოხეთში? მე ამას ვერასდროს ვერ ვიტყვი რომ ასია, ვერ ვიტყვი რომ მოუნათლავი ყველა ადამიანი მიდის ჯოჯოხეთში და მით უმეტეს აბორტის მსხვერპლი რომ მოუნათლავია და რა თქმა უნდა მოუნათლავებიდან გამომდინარე წარწმედილია. ამას მე არასდროს არ ვიტყვი. იმიტომ რომ ეს ღვთის პრეროგატივა ჯერ ერთი ვინ ცხონდება და ვინ არა და მე კიდე როგორ შეიძლება ვინ უნდა ვიყო მე რომ ესე ტრაგიკულად დაღუპული ჩვილი შევრაცხო ჯოჯოხეთის კერძად. ზარი არის ეთერში, გისმენთ. მამაო დამლოცეთ. დიახ. გისმენთ. თუ შეიძლება ანუ შვიდგზის ლოცვებთან დაკავშირებით გვესაუბრეთ. ახლა აღდგომის დღეებში წინვალე შვიდეულში ფსალმუნება წდება, როგორც ვიცით, მაგრამ დიახ. მე მაგიტომ კი არ ვამოფრო და უშოთ შევწვიტოთ თუ არ შევწვიტოთ, უბრალოდ როგორია ამ პერიოდში მაგის ზოგადი კითხვის წესი და ზოგადად შვიდგზის ლოცვებზე, როგორც ძლიერ გამაერთიანებელზე, ძლიერი მადლის მომლენელზე გვესაუბრეთ, თუ შეიძლება. მადლობთ. მადლობთ. ეს ტრადიცია უკავშირდება მის უწმინდესობას,
მისი დამსახურება, რომ აი ეს ძველი ტრადიცია, ძველი ქართული ტრადიცია შეიძლება ითქვას, სულიერი ტრადიცია, შვიდგზის ლოცვა მან აღადგინა და რაც შეეხება აღდგომის შემდგომ ლოცვით კანონს, ეს არის პასექის ჟამნი და პასექის ჟამნი აღესრულება აღდგომის შემდგომ. და რა თქმა უნდა, ხა ის რომ ამ დროს ყველა ადამიანი ერთიანდება დილის 6 საათზე, დილის 9 საათზე, დილის 12 საათზე და ასე შემდეგ, ამას ლაპარაკი აღარ უნდა ზარიარ ეთერში, ვეცდები უპასუხო, გისმენთ. მშვიდობა, მომაიაკო, დაგლუცეთ მამა. ქრისტემ დაგლუცოთ, გისმენთ. გაუძაესაა, ისა მოუკლებელი ეს ლოცვაზე მინდა შეგიწყო. აი, რომ დადიხა და ლოცვა, სული ეს ლოცვა დაგავლურო ხარ. ამდენად კაგის მომტანია ეს, რო მოუკლებელია სული. რისი მომტანი უკაცრავად? რამდენი ესოს ლოცვაზე მინდა შეგიწყო და ხო და რამდენად რისი მომტანია? დადიხა შომო აფიალში ხარ სადმე ხარ და სულ ლოცულობი ესოს ლოცვაზე. ამდენად კაგის მომტანია ეს ესა. ა, გასაგები. მადლობთ, კარგი კითხვა არის. ზოგადად აი ეს იესოს ლოცვის წარმოთქმა გონებით თუ დაბალხმაზე ანუ ჩურჩულით ბაგისმიერად ყოველთვის სარგებლის მომტანია. ეფრემ ფილოთეველი ყოველთვის თხოვდა მის სულიერ შვილებს, რომ განუწყვეტლივ ემეორებინათ ეს ლოცვა. თუ ჩვენ გარეგნულად დავაკვირდებით, შეიძლება დიდი არაფერი არ ციცვლება და მართლაც არაფერი არ იცვლება ამ ლოცვის აღლენით, მაგრამ თუ ჩვენ დავაკვირდებით, მაინც იცვლება, იმიტომ რომ თუ კი ჩვენთან ერთად არის სხვა ადამიანი და ის ორი ადამიანი რაღაც ისე არასულიერ თემაზე საუბრობს ან განკითხვის სული შემოიჭრება მათ შორის მათ დიალოგში და ჩვენ ამ დროს ვცდილობთ იესოს ლოცვის წარმოთქმას ანუ ღვთის ხსოვნას, ამ დროს ჩვენ ნაკლები სურვილი გვიჩნდება აი ამ ამაოდმეტყველობაში ჩართულობისა და ეს უკვე ნაყოფია იესოს ლოცვისა და რა თქმა უნდა ეს ერთ-ერთი თვალსაჩინოება იმისა, რომ სულიერი დადებითი ნაყოფის გამომღებია ეს და ეს რა ცხილულია და უხილავად ძალიან ბევრი წყალობის და ძალიან ბევრი სულისათვის ასარგებლო რამის მომნიჭებელია ხსოვნა უფლისა და მათ შორის იესოს ლოცვა. შეკითხვა გისმენთ. დიახ. მადლობთ. Facebook-ზე შემოვიდა ესეთი კითხვა, როგორ უნდა ვიქნა დაცული ეშმაკისგან და როგორ უნდა დაუპირისპირდეთ მას ზოგადად. უფალი ამბობს ამასთან დაკავშირებით, სახარებაში ესე ნათესავი არარაით განვალს, გარნა ლოცვითა და მარხვითა. და ასევე ამბობს: ჰე, გეტყვი თქვენ მისა გეშინოდეს, რომელსა შემდგომად თქვენი სიკვდილისა ხელეციფები შტაკდება თქვენ და გეენიასა. ესე იგი, თუ კი მე ვიქნები ქრისტიანი, თუ კი მე ვეცდები, რომ ვიყო მართლმადიდებელი და სწორად მადიდებელი ღვთისა, ესე იგი, მე ქრისტეს სადმი სავალგზაზე ვარ შემდგარი, რაც ნიშნავს იმას, რომ მის სიმცნებების აღსრულებელი ვიქნები შეძლების დაგვარად და ასევე მარხვასაც აღვასრულებ, როცა ამის საჭიროება იქნება და არა მარტო მარხვას აღვასრულებ, არამედ აი ეს სულიერი რესურსი და სულიერი იმუნიტეტი გაძლიერებული იქნება და ამით მადლმოსილი საფარველი დამიფარავს მისგან, ანუ დაცემული ეშმაკისგან. დიახ. ისმენ ზარიარი ეთერში. დამლოცე მამაო. ქრისტემ დაგვა. მე ვეკავ დღეს ძალიან კარგად ვცემთ ქართულ საზოგადოებას პასუხებს იმ კითხებზე, რომელიც თქვენ გსურთ რომ მიიღო ჩვენგან. და მაინტერესებს ადამიანი საერთოდ რომ არ იყოს ეკლესიური, არ ცხოვრობდეს ეკლესიურად, უფრო ძველი გამონათქვამებიდან თუნდაც არ იცოდეს ელემენტარული პირის გადაწერა, შეიძლება ისე სწორად იცხოვროს მან, ისე პატიოსნად, ისე სულიერად, რომ ისხონდეს. მადლობთ კითხვისთვის. ასეთი ადამიანი თუ ამ ადამიანს სხვა სივრცეში, სხვა გეოგრაფიულ ადგილმდებარეობაში და სხვა სოციუმში მოვიაზრებთ, რა თქმა უნდა, ამასთან დაკავშირებით მოციქული ამბობს, რომ ადამიანი, რომელსაც ქრისტეს შესახებ არსმენია და ბუნებრივია ქრისტიანულად ვერ იცხოვრებდა, ესეთი ადამიანი განიჟება შინაგანი ჟულის, ანუ სინდისის ხმის მიხედვით. მაგრამ ადამიანი, რომელიც არის საქართველოში მცხოვრები, რომელ
რომლის გარშემოც არის უამრავი ქრისტიანი მართლმადიდებელი, ამდენი სასულიერო პირი გვხვდება ჯერ ქუჩაში, ამდენი ეკლესია, ამდენი საეკლესიო მაღაზია, ამდენი არხი არსებობს საეკლესიო და მიუხედავად ამისა კიდე უღმერთო ცხოვრობს, მე არ ვიტყვი ის ცხონდება თუ არ ცხონდება, ეს კიდევ ერთხელ ამბობ, ჩემი პრეროგატივა არ არის და არ უნდა ჩავერიო მე ამაში. უბრალოდ ერთ რამეს ვიტყვი, ერთ რეალურ ჭეშმარიტებას, თუ მე მთელი ცხოვრება არ ვარ ქრისტესთან, მაშინ როგორ ვიქნები მე მარადისობაში ღმერთთან? ეხლა ჩდება კითხვა, ის ვიღაც ადამიანი ბანგლადეშში დაბადებული როგორ არის მაშინ ცხონებული, თუ კი ღმერთთან არ იყო? მართალია იგი ღმერთთან არ იყო როგორც ადამიანად მოსულ ღმერთთან, იმიტომ რომ ამის შესახებ უწყება მას არ ქონია და სახარება არ სმენია, მაგრამ ღმერთთან იყო შინაგანი ჯულით, ანუ სინდისით და რეალურად მაინც ღმერთთან ყოფია ესეთი ადამიანი. მაგრამ ადამიანი, რომელიც ქრისტიანულ სამყაროში ცხოვრობს მართლმადიდებლურ ქვეყანაში და არ უნდა ღმერთთან ყოფნა, როგორ იქნება მარადისობაში იგი ღმერთთან? არ ვიცი, აი ამას გიპასუხებთ. სამწუხაროდ გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა და ორი ოდეს სიტყვით მინდა გითხრათ, რომ ხვალ არის კიდევ ერთხელ აღნიშნო ზიარების დაწესების დღე, ევქარისტიის დაწესების დღე, შეძლებს და გვარად ყველა ქრისტიანი უნდა ეზიაროს ამ დღეს. შემდგომ ამისა არის დიდი პარასკევი, ანუ უფლის ტანჯვის დღე, შაბათი დღე არის საფლავად დადების დღე და აღდგომის დღე არის უბრწყინვალესი დღესასწაული, ყველაზე აღმატებული და სასიხარულო დღე. და ღმერთო მოგცეს აი ამ დღეებში მაინც მეტნაკლებად თანამონაწილეობა სულიერი აი ამ დღეებისა, რომ ჩვენ სულშიც იყოს ის სიხარული და ის მაჟორი, რასაც შეიძლება ითქვას, რაც უკავშირდება აღდგომას. ბოლო შეკითხვა, დიახ, ბოლო შეკითხვა, ორი ჯვრის ტარება შეიძლება თუ არა? ერთ ჯვარსაც იგივე ძალმოსილება და მადლმოსილება აქვს, რაც სხვა დანარჩენ ჯვარს. ორი ჯვარი, რა ვიცი, რამდენად აუცილებელია, არ გირჩევთ მე პირადად, თუ ჩემი აზრი გაინტერესებთ. და ისევ იგივე მინდა გავაგრძელო, ღმერთო მოგცეს ძალა, რომ აი ამ დიდებულ დღესასწაულს ღირსეულად შევხვდეთ სულიერი მოწოდებით. ამინ.